სადარიან ბავშვები, დანარჩენი ბავშვები სადარიან? დანარჩენი ეხლა დაბრუნდებიან ისევ. როგორ არ დაბრუნდებიან? მოდე. აა აა აგი ბალია გადაჭია როგორ ახლა? აბა ბავშვებო, სახელმწიფო რა მომზადე? ციმბერად ექსი რეკვა. ო დე გაუჭირა რაღაც. თავი დაგვა. ხო. მე საკუთს. მე აუცილებლად. ნახო. მე ვიცეკვებ და ლეკავს მოკლედ ოღონდ ამისეთ რაღაც მოიცავთ. დავით. გერძადები დირექტორი. ლაპლანდიიდან. გიძი ლაპლანდია სადაც? კი, მე ვიცი. აბა სადაც ლაპლანდია? ამერიკაში. არა. ამერიკის შეერთებულ შტატებში. არ არის ლაპლანდია ამერიკის შეერთებულ შტატებში. აფრიკაში. არა. ამერიკის. ბარა. უჩას ხოლოს მოიდენ და ვიდრას ლექსი. უჩას. აბა უჩა, რა ლექს გქვი? მოგერნა ჭავარიანის ლექსი მისცე ფაქტორს. აბა, ხა აქტუალური ეს ლექსი ძეს დაწავილა. ეს ჩემი ლექსი ბავშვებო, არ ჩემოდგომას ეხება. არც სურათია ზამთრისა, არც გაზაფხულის შექება. ეს ლექსი გახლავ თაუგი. მე გამოვდივარ ზაგებით იმ თქვენი თანატოლების, იმ თქვენი ამხანაგების. საუბედურნო რომელიც ისი აღზრდილნი არიან. ქართულად მასვერიდებენ, რუსულად განიხარნენ. რუსული სწოდნა იცოცხლ, სახარბიელო რამაის. ოღონდ უნდა გახსოვდეს მშობლიური ამთავარო. ენა არ გაწყენს არც ერთი, უნდა იცოდე რამდენიც. ოღონდ არ უნდა დახკარგო ქართული სწავლა. აი, ირაკი ზარქუა რომელია? ირაკი, აღა შე გურთიკი და ყავა ბორბუცები. აჰა, შენ იცოდი ფეხბურთელი უნდა გაიზარდო რომ 30 მილიონ დოლარად გაიყიდო. შემდეგი სამეორი ილია ზარქუა სადარ ილია ზარქუა ილია ზარქუა აბა შენს ბურთი გიდოდა ხო და ხუცები აა კაი კაცი აჰა შვიდობაში მოიხვა გაძლევთ რომ მოიხდეს აჰა დანარჩენი ბავშვები სადარია არტურ გამარჯობა გილოცავ ახლა, შენ რატომ არ მიხარე ლექსი არტურ? ა? ვარ წმენია. ა? ა გავაბარდი თქვენ ხარი. აბა საკამპრო გადარმელი გავაკეთე.
ყველა კამერას ბავშვებო. ო! პრენი. პრენი. ზაქმი გადაიცა. და ისეთ რაღაც. ლავლი ფასკი. პოლდო. პრენი. იო, აკეთე.